გულითადი მეგობრები, იროდიონ ელტაშვილი. ერთ წრეში ცხოვრობდნენ შვალი, თავი, მყავი და კუ. ერთხელ კუმ დაინახა, რომ მყავი ბადეში გაბმულიყო. ფართხალებდა, უნდოდა თავი გაეთავისუფლებინა, მაგრამ ამაოდ. კუ შეეხვეწა თაგვს. თაგუნა, მიშველი, გაათავისუფლე ყვავი. თაგვმა ადად მიერბინა ბადესთან, გადახარხნა ბაწარი და გაათავისუფლა ყვავი. ყვამმა მადლობა გადაუხადა კუს და თაგუნიას. ყვავი კუ და თაგუნია დამეგობრდნენ, ყოველდღე ხვდებოდნენ ერთმანეთს წყაროსთან და უამბობდნენ თავიანთ თავგადასავალს. ერთხელ, როდესაც ყვავი თავისთვის მაღლა ხარჯში დაზიალებდა, დაინახა მონადირეს მიერ ნახაში გაბმული შველი. სასწრაფოდ გაეშურა წყაროსკენ, სადაც იყვნენ კუ და თაგუნია. შეატყობინა რა გასაჭირშიც იყო შველი. სასწრაფოდ გაეშურნენ შვლისაკენ, ყვავი მიფრინავდა, თაგუ ტყატყე მიეშურებოდა. კუც მას გაჰყვა, მაგრამ საყუველია ძლიერ ჩამოგჩა ამ ხანაგებს. ყვავი და თაგუნია თითქმის ერთდროულად მივიდნენ ნახესთან და შეუდგნენ საქმეს. თაგვი თოკების ღრნას შეუდგა, ყვავი კი ჩახრობდა ხოლმე თოკის წვეროებს და კვანძებს ხსნირა. ძველი სამუშაო იყო, ჩქარობდნენ მონადირეს არ მოესწრო. ის იყო გაათავისუფლეს შვალი და კიდეც მონადირე გამოჩნდა. შველი ისარივი დაეშვა ტყეში. თაგვი შემუჩნევლად გასუნცულდა ბალახებში. ყვავი ხეზე შემოჩნდა და იქიდან დაუწყო ყურება, რა სეირი იქნებაო. მაგრამ შენიშნა, რომ კუ მხოლოდ ახალგაზრდამოსწიოდე თავის ამხანაგებს. მემხავდა ნახესკენ, მაგრამ შეასწრო მონადირეს თვალი და შეჩერდა. მონადირე ძალიან გაჯავრებული იყო, რომ შველი ხელიდან დაუსყოდა. დასტა კუს ხელი და ხელსახოთში გაახვია. ყვავი სასწრაფოდ გაეშურა ამ ხანაგებისგან და შეატყობინა რა გასაჭირშიც იყო კუ. შუმა ერთი ხერხი მოიგონა, უთხრა ამ ხანაგებს, ყველას მოეწონა და შეუდგნენ საქმეს. შველი წავიდა და დაწვა იმ გზაზე, რომელსაც მონადირეს უნდა გამოევლო. ყვავი კი ზემოდან დააჩდა და კირკნიდა. მონადირემ დაინახა შუა გზაზე გაშხვათული შველი, რომელსაც ყვავი უნისკარტებდა. ეჭვიცა შეყვავია, რომ ცოცხალი იყო, სასწრაფოდ გაეშურა მისგან. უნდა სანამ მონადირე შველს ათვარიელებდა, ყვამმა გაათავისუფლა კუ და მასთან ერთად მიიმალა. ამ დროს ბალახებიდან ისკუპა თაგვმა და მონადირეს სახელოში შეუძრა. მონადირე იგრძნო, რომ მის ხელზე რაღაც დაცოცავდა და სასწრაფოდ გაიხდა ჩოხა. მანამ სანამ მონადირე ჩოხას იხდიდა, უკვე გვიანი იყო. შველი აღარსად ჩანდა, ასე გაათავისუფლეს კუ.